ყველას გონია, რომ მას არასოდეს დაემუქრება 4 კედელს შორის გამოკეტვა. მეც ასე მეგონა. Შეცვალეს სცენარი ამ სათაურის ვიდეო რგოლი უახლოეს მომავალში სატელევიზიო და ინტერნეტ სივრცეში გავრცელდება. კლიპი ყოფილ პატიმარზია, რომელიც ციხიდან გამოდის და არჩევანი უნდა გააკეთოს, როგორ განაგრძოს ცხოვრება. დაბრუნდეს საპატიმროში თუ მოძებნოს თავისი ადგილი საზოგადოებაში. Დიდი მადლობა, რომ საუკეთესო მეგობარივით დამიდეგით გვერდში. Მადლობა, რომ დამეხმარე სცენარის შეცვლაში. Ეს ვიდეოკლიპი დღეს პატიმართა რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამის მხარდასაჭერად შეიქმნა. პროექტი იუსტიციის მინისტრის ინიციატივით უკვე ერთი წელია ხორციელდება. დღეს კი თეა წულუკიანმა ერთწლიანი შედეგები აღმასრულებელი ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გააცნო. ორადორი მიზანი გვაქვს, რომ ყოფილი პატიმრები აღარასოდეს აღარ შეგვდნენ ციხეში და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი ამ პროგრამის არის ის, რომ საზოგადოება იყოს დაცული განმეორებითი დანაშაულისგან. თეული ადამიანი, რომელიც გამოსწორებაში ჩვენ დავეხმარებით, იგივე პროფესიულ გადამზადებაში, იგივე გარკვეულ მარჩევების გამომუშავებაში, დასაქმების გასაცხობაში, ეს იმას ნიშნავს, რომ დანაშაული განმეორებითი შემცირდება და შესაბამისად ეს საზოგადოებას უსაფრთხოებას უკავშირდება პირდაპირ. იუსტიციის სამინისტროს პროგრამით ამ ეტაპზე 800-მდე ყოფილმა პატიმარმა ისარგებლა, მათი ნაწილი კი კერძო სექტორში დასაქმდა. ამჟამად არა ვარ სამსახური დაკავებული, ამ პროგრამაში ვარ იუსტიციის სამინისტროს, ვეუფლები ინგლისურ ენას, ასევე ჩემი შვილები უდიდეს ყურადღებას და გულისხმიერებას იჩენენ, იმედია მომავალში და საქმეების იმედი მაქვს. ყავს 60-ზე მეტი დასაქმებული ბენეფიციარი, გვაქვს დაახლოებით 350-მდე აქტიური кейსი, აქტიურად ჩართული ბენეფიციარები და განმეორები დანაშაული ფიქსირდება მხოლოდ 9. რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამის ამოქმედების აუცილებლობა შარშანდელმა ამინისტიამ განაპირობა. პროგრამის ფარგლებში სამთავრობო სტრუქტურებთან, სასწავლებლებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან მემორანდუმები გაფორმდა. დღეს პროგრამის ერთწლიანი შედეგების პრეზენტაციას არჩეული პრეზიდენტიც დაესწრო. როდესაც ადამიანის რესოციალიზაცია ხდება რეციდივის შესაძლებლობების კლება და ხდება ასევე კონკრეტულად ამ ადამიანების ოჯახებზე ზრუნვა და ძალიან მისასალმებელია, რომ ასეთი პროექტები ხორციელდება ჩვენი მთავრობის მიერ. Programis განხორციელების მთავარი მიზანი განმეორებითი დანაშაულის პრევენცია და საზოგადოების უსაფრთხოების დაცვა. ის სოციალური კამპანია კი, რომელიც კლიპის საშუალებით განხორციელდება ყოფილი პატიმრების პრობლემების მოგვარებაში, საზოგადოების სხვადასხვა ფენის ჩართვას ემსახურება, რათა არ მოხდეს ამ პირთა დისკრიმინაცია და მათი უფლებები სრულად იყოს დაცული.